ბუნებრივია ამას მოყვა ის რეაქცია, რაც ნებისმიერ ჩვეულებრივ ნორმალურ მოქალაქეს ექნებოდა საქართველოსი, ამ ადამიანებმა თავი შეწირეს ჩვენ ქვეყანას, იმ ჯარისკაცებმა მისი გადმოსვენებაც მოხდა და ამ ჟესტში ჩანს დამოკიდებულება თავდაცვის მინისტრის და აქტიური მთელი მთავრობისა ამ ადამიანების მიმართ, საერთოდ საქართველოს თავისუფლების მიმართ ელემენტარული პატივისცემა არ გამოიჩინეს. და აქ მარტო იმაზე არა ლაპარაკი, რომ ამ შემთხვევაში თავდაცვის მინისტრი ვერ მივიდა, არ მივიდა, იმიტომ რომ შეიძლება თეორიულად წარმოვიდგინოთ, რაც ვითარება, როცა მინისტრს რაღაც პრობლემა გამოუჩნდა, თუმცა ესეც ნათელი უნდა იყოს, რა იყო ესეთი პრობლემა, რომ ვერ გამონახა დრო ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებისთვის და ტრაგიკული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებისთვის. მაგრამ აქ ამაზე კიდევ უფრო მთავარი ის არის, რომ მას არ ჩაუთვლია საჭირო და თავრობას, რომ ყურადღება მიექცეთ. ეხა თავისი მართლმენ იძახიან, რომ არც უთქვია ჩვენთვის, არც ვიცოდეთ, ანუ თავდაცვის სამინისტროს არ ჩაუთვლია საჭიროთ, რომ რაღაც ძალისხმევა გამოეჩინა, რომ პატივი სცემა გამოეხატა თავრობას და მთელ საზოგადოებას ამ გმირების მიმართ, იმიტომ რომ ეს არ არის რომ თავრობის საქმე მარტო, ხო? მთელი საზოგადოება იმსახურებდა, რომ ქონოდა შანსი, რომ თავისი პატივის სცემა გამოეხატა. ამ ეს არის რა ჩვეულებრივი ამბავი, ხო? და ნულოვანი ძალისხმევა იქნა გაწეული ამისთვის და ამას დაემატა ის, რომ თავდაცვის მინისტრმა და ვერასახელებს მოდრამიზები დრო ვერ გამონახა, რომ პირადად პატივი მიეგო ამისი. ძალიან სამწუხარო ამბავია და სამწუხაროდ გამოხატავს იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს დღევანდელ პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში მთლიანად და რომლის ერთ-ერთი სიმბოლო არის თვითონ მინისტრი ჯანელიძე.